Ik heb een მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აღნიშნული არგუმენტი ვერ იქნება გაზიარებული იქიდან გამომდინარე, რომ კანონი, მოქმედი კანონმდებლობა პირდაპირ კრძალავს გამოსასვლელ და ჰიგიენისთვის განკუთვნილ ოთახებში ვიდეო სათვალთვალო სისტემების დამონტაჟებას ნებისმიერი მიზნით, არაფრის შორის უსაფრთხოების მიზნით ხდება საკუთრების დაცვის თუ ასე შემდეგ. უბრალოდ კანონი ამბობს, რომ ამ ორ სივრცეში ცალსახად აკრძალულია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა სივრცეებშიც ასევე შესაძლებელი არის, რომ რაღაც გარკვეული ცალსახა მიდგომა რომ შესაძლებელია იყოს. კანონი ამბობს, რომ ზოგადად ყველგან შეიძლება კამერების დაყენება, ნუ გარდა ამ ორი სივრცისა, თუმცა უნდა იქნეს დაცული გარკვეული პრინციპები ადეკვატურობის და პროპორციულობის, რაც გულისხმობს რას, რომ მაგალითად ახლა ისეთ სივრცეში, სადაც უსაფრთხოების დაცვის სხვა ზომები არის გამოყენებული, მაგალითად დაცვის სამსახური არის განთავსებული, თქვათ, რაღაც სხვადასხვა ზომებია და თქვათ გადასარჩენი სიკეთე ისეთი დიდი არ არის, თქვათ, რომ კამერის დაყენების საჭიროება იყოს, ამბობს, რომ შესაძლებელია თვითონ მონაცემთა დამუშავებელმა, ანუ ორგანიზაციამ შეაფასოს, უნდა თუ არა კონკრეტულ სივრცეში კამერების განთავსება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ჩვენ როდესაც შევისწავლეთ, რეალურად აღმოჩნდა, რომ კომპანიის ერთ-ერთ სივრცეში, აი როგორც აღნიშნეთ, გამოსაცვლელ ოთახებში, ქალთა გამოსაცვლელ ოთახებში იყო დამონტაჟებული სათვალთვალო კამერები და ხედვის არეალში ექცეოდა არა მხოლოდ ის სივრცე, ვთქვათ, კარადები, სადაც პირადი ნივთების შენახვა ხდებოდა, არამედ ხდებოდა თვითონ თანამშრომლები უშუალოდ გამოცვლის, ტრანსაქციის გამოცვლის პროცესში. ეს მიჩნეული იქნა ჩვენი მხრიდან მოქმედი კანონმდებლობის დარღვევა. კამერის არსებობის შესახებ, გამომდინარე იქიდან ყველაფერს თავიდანვე გვაქვს, თვითონ კამერის არსებობის ფაქტი, ვინაიდან ფარული კამერა არ არის, თვითონ უკვე გარკვეულ ინფორმაციას აძლევს მომხმარებელს, უკვე იქ სტიკერის გამოკვრასთან დაკავშირებით, თუმცა ეს არაფერს არ ცვლის და ვინაიდან ინფორმირებულობა არ ნიშნავს, რომ თქვა ჩვენი უფლებები, კანონით გარანტირებული უფლებები დაცული არის და ამ მიზნით ჩვენ მივიჩნიეთ ეს დარღვევად, კომპანიას მიუთითეთ აღნიშნული შესახებ და დავალეთ, რომ მოახდინოს აღნიშნული სისტემების დემონტაჟი გამოსაცვლელი ოთახებიდან და მოპოვებული ჩანაწერების, ანუ დღემდე რაც აქვს მოპოვებული ჩანაწერების განადგურება დაუყოვნებლივ. ეს ერთი ჯარიმა გადაიხადეს, გადაუხადა სახელმწიფოს, ხო? უშუალოდ ის ადამიანები, ვინც დაზარალდნენ ამით, რამე საკანონმდებლო მექანიზმი არის, რომ სიტყვაზე 2000 ლარი არ არის დიდი პრევენცია პირდაპირ, 2000 ლარი ყველა საშუალო და დიდ ბიზნეს შეუძლია გადაიხადოს, ძალიან არ დაამწიფებს ესეთი ბეგარა. რამე სხვა საკანონმდებლო მექანიზმი თუ არის, რომ ვიცით, რომ ეს არის მაქსიმალური თანხა, რაც შეეძლო სახელმწიფოს მოეთხოვა ამ დარღვევისთვის. კიდევ მამოტივირებელი რამე არის, რომ უფრო ეთიკური ნორმები დაიცვა. ეხა როდესაც აი ამ შედეგს უკვე საზოგადოებაში თქვა გამოთქმული მოსაზრებების შესაბამისად, ხო ჩვენ ცოდნებით, ნამდვილად შეიძლება ერთის მხრივ 2000 ლარიანი სანქცია იყოს თქვა კონკრეტულ შემთხვევაში შედარებით მცირედ მიჩნეული, თუმცა მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ანუ პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონი რას წესებს, სანქციები არის ყველასთვის ერთგვაროვანი, იქ შეიძლება პატარა კომპანიაც მოხდეს, თქვა შეიძლება მცირე საწარმოც მოხდეს დაჯარიმების, ასე რომ თქვა ჭრილში და ასევე
მსხვილი ძაქიდან გამომდინარე კანონმა კაფიოდ განსაზღვრა რომ სანქციები არის ეს დიდისთვისაც და მცირესთვისაც შეიძლება როგორც თქვენ აღნიშნეთ ახლა დიდისთვის ეს არაფერს არ ნიშნავს მაგრამ მცირე კომპანიებისთვის ჩვენ ხომდა შემთხვევა როდესაც მაგალითად პირდაპირი მარკეტინგის განხორციელებაზე ერთ-ერთი წვლილი სასწავლო დაწესებულებისთვის 3000 ლარიანი ჯარიმა საკმაოდ დიდად იყო და თქვა რაღაც მისთვის გარკვეული ფინანსური ტვირთი იყო თუმცა აქ მინდა ხაზი გავუსვა რომ თავარი მომენტი არაიმდენად ჯარიმის ესე რომ თქვა რეაქციული ბუნება არის არამედ არის ზუსტად აი ეს პრევენცია აი რაზეც თქვენ საუბრობთ რომ შემდგომში ამის განმეორება აღარ მოხდეს იმავე კომპანიაში რეალურად ეხლა დამეთანხმებით თქვენ რომ ეხლა როდესაც ამგვარი შემთხვევა დგება არც ერთ კომპანიას განსაკუთრებით რომელიც რეპუტაციაზე და თქვა მომხმარებლისადმი სანდოვაზე ზრუნავს ნამდვილად არ აქვს სურვილი გარკვეული განწინასწარ გამოძრახველი მიზნებიდან გამომდინარე რეპუტაცია შეილახოს ამგვარი შემთხვევები შესაბამისად შესაძლებელი არის თავისუფლად და ჩვენს ხშირად ვიმედოვნებთ და თქვა კონსულტაციების დროს როდესაც კერძო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან მოდიან და განუმარტავთ ხოლმე მთელ რიგ საკითხებს და რეალურად შეფასება შესაძლოა მათ მხარეს მოხდეს თავისუფლად ვიცით და მე სხვადასხვა ამგვარი საფრთხის წინაშე ანუ ხომ არ მაქვს ისეთი რამე გაკეთებული რომელიც უშუალოდ დაზარალებულს თუ შეუძლია რაიმე კომპენსაცია მიიღოს ამ დაზარალებულის შემთხვევაში უკვე აქ ერთვება სამოქალაქო კანონმდებლობა შესაძლებელი არის რომ თითოეულმა დასაქმებულმა და დაინტერესებულმა პირობებმა ესე ვთქვათ მიმართოს უკვე სასამართლოს სამოქალაქო წესი და მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება იმორალური იქნება თუ თქვათ ფაქტობრივად მიყენებული უკვე იქ დაასაბუტოს გამიადგა და მოითხოვოს კომპენსაცია ამ კომპანიისგან უკვე ამ შემთხვევაში სასამართლო ინდივიდუალურად ამ პირის ჭრილში შეაფასებს ზიანის ოდენობას თქვენ ახსენეთ კონსულტაციები რამდენად არსებობს შესაძლებლობა კი ნახე პრინციპში ის ჩარჩო რომელიც ყველა კომპანიისათვის შესაძლოა გახდეს სახელმძღვანელო სად შეიძლება კამერის დამონტაჟება რა პირობების გათვალისწინებით და რა გაკითხულების თქვათ ვალდებულებით მაგრამ შესაძლოა თუ რა ინდივიდუალური განხილვები და თქვენ რამდენად ხართ ჩართული და რამდენად აქტიურია თავად ბიზნესი პერსონალური მომართვებით იმისათვის რომ უშუალოდ ან ადგილზე მიიღოთ ინფორმაცია ან მათ მიეწოდოთ პირიქით რეკომენდაციები სად შეიძლება რომ კი ბატონო. ამ კამერები და თავიდან იყოს არდებული დარღვევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი აპარატის 4 წელია უკვე არსებობს, კერძო სექტორთან საკმაოდ უჭიდრო თანაშრომლობ, განსაკუთრებით დიდი კომპანიები აქტიურობენ ჩვენ და მე მომართველობის კუთხით და ეს ბუნებრივიც არის, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ბევრი ბიზნეს პროცესი ან რაღაც გარკვეულ მოდიფიცირებას საჭიროებს, ან თქვათ ახლის დანერგვა ხდება და გამომდინარე იქიდან, რომ ხელახლა არ უნდა გადააწყოს სისტემები, თავიდან ეს ჯობს სწორი მიმართულებით წასვლა. ამ გზით ამ მიმართულებით კონკრეტულად ვიდეო თვალთვალთან მიმართება შემიძლია გითხრათ რომ ჩვენი მხრიდან საკმაოდ ბევრი ღონისძიება იქნა გატარებული არა მარტო მსხვილი კომპანიების ჭრილში მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ერთ-ერთ მეტრო სადგურთან არსებული წვრილი სავაჭრო პუნქტები როდესაც ჩვენ ნახეთ რომ აი ელემენტარული პატარა მცირე დარღვევა შეიძლება ჩაითვალოს თუმცა კანონის მოთხოვნა რომ გამახილებელი ნიშნები ვიდეო თვალთვალის შესახებ არ იყო გამოკრული და ჩვენ ანუ ნაცვლად იმისა რომ თქვათ აი რაღაც რეაქციულად ანუ დაგვეჯარი ვინაც ცირე საწარმოები გაუგზავნეთ წერილობით სათითაოდ მიმართვა და შევატყობინეთ კანონის აღნიშნული ვალდებულების შესახებ, იმიტომ რომ შესაძლებელია მათ ახლა ამის შესახებ დეტალურად ინფორმაცია არ ჩქონოდათ, თუმცა არც ოდნა კანონის არ ანთავისუფლებთ მას შესაბამისი პასუხისგებლობისგან და გაუგზავნეთ ეს პრევენციულად და თითქმის ყველა მათგანმა 99%-მა მოახდინა პირველივე კვირაში აღნიშნული სტიკერების განთავსება. დარჩენილმა უკვე შემდგომ კვირებშიც მოახდინეს. რაც შეეხება დიდ კომპანიებს, ჩვენ ინიციატივით ამოწმებთ და გასულ წელს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ვიდეო თვალთვალის ჭრილში იყო მსხვილი სასტუმრო ქსელების შემოწმება ამ მიმართულებით, თუ სად იყო ვიდეო კამერები განთავსებული, რამდენად საჭირო არის მაგალითად იგივე დერეფანში გამოსაცვლელ და უთახში არა მაგრამ ეს ნაწილი ანუ საჭირო ანება დართულია იმისთვის, აი ჩვენც რომ ვხდებით ადამიანები, რომ ზონხმარობლები ვართ და არაფლობელები, სად შეგვიძლია გამოცხადოთ პრეტენზია კამერის არსებობაზე ან არარსებობაზე? პირველ რიგში თუ ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაციის ჭრილში შევხედავთ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პროპორციულობის და ადეკვატურობის საკითხი იქნა შეფასებული, რა მიზნით გვჭირდება, ამ მიზნის მიღწევა სხვა საშუალებით ხომ არ არის შესაძლებელი და თუ ეს ყველაფერი ვთქვათ, გამორიცხული არ უკვე შემდგომ ვიფიქროთ კამერის დაყენებას და ეს კამერაც უნდა იყოს ადეკვატური მონაცემების. ეხლა დამეთანხმებით, რომ რაღაცა ტერიტორიის გაკონტროლებას არ ჭირდება რაღაც ძალიან მაღალი ესე რომ ვთქვათ მონაცემების მქონე ვიდეო სათვალთვალო
სისტემის დაყენება, რომელსაც რაღაც ზუმის სერიოზული შესაძლებლობები აქვს და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ადეკვატურობა და პროპორციულობა უნდა იყოს ახაც დაცული, თუ რა გარჩევადობის კამერა შეიძლება იყოს საჭირო. ერთი მომხმარებლის კუთხით, ასევე ის ორგანიზაციის კუთხით ასევე მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ იმპერიმეტრზე ჩვენი დასაქმებული პირები, ანუ თანამშრომლები გადაადგილდებიან, ესენი იყვნენ ყველა წერილობით გაფრთხილებული აღნიშნული შესახებ და ასევე მნიშვნელოვანია ის გამოკრული იქნეს უკვე თუ მომხმარებლებიც ხვდებიან აღნიშნულ სივრცეში შესაბამისი გამაფრთხილებელი ნიშანი, ეგრეთ წოდებული სტიკერი და ამის შესახებ უკვე მომხმარებელსაც ჰქონდეს წარმოდგენა, რომ სადღაც აი კამერას არ დავაპროდი, ვერ დავინახეს, პრობლემა არ ქონდეს. დამატებით, თვითონ მოქალაქე შეუძლია ნებისმიერ მონაცემთან დამუშავებულ ორგანიზაციას, კერძოდ თუ საჯარო მიმართოს წერილობით და მოითხოვოს თქვათ ასევე მის შესახებ არსებული მონაცემები და ეს თქვათ მიზნობრიობის საჭიროების შესახებ. თუ ამაზეც ორგანიზაცია თქვათ არ რეაგირებს და 10 დღის ვადაში არ გასცემს პასუხს, უკვე ნებისმიერ დარღვევასთან დაკავშირებით იქნება ეს ვიდეო სათვალთვალო სისტემასთან დაკავშირებით თუ სხვა, ნებისმიერ პირს შეუძლია მოგმართოს და ჩვენთან მომართვა ადრესს აღმინიშნოს არაერთგზის და ეხლაც შევეცდები გავიმეორო ორი გზით არ შესაძლებელი წერილობითი ფორმით ვაჩნაძის ქუჩა ნომერი 7 ქალაქ თბილისი და ასევე ჩვენს ვებგვერდზე ელინისა პერსონალ დატა ჯი არის ელექტრონული განცხადების ფორმები და დისტანციურად შეუძლია ნებისმიერ სულს მოგვაწოდოს ინფორმაცია. დამატებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს მობილური აპლიკაცია ინსპექტ 2, რომლის მეშვეობითაც თვითონ მოქალაქე შეუძლია მარტივად გაიაროს, ჩამოტვირთოს შესაბამისი მაღაზიებიდან, ელექტრონული მაღაზიებიდან, ეს სტორის, Google სტორიდან და მოახდინოს დარღვევის დაფიქსირება. მაგალითად, თქვენ თუ გადაადგილდებით ან მაღაზიაში ხართ, ან კაფეში შესული და ინახეთ, სადაც კამერა არის და სტიკერი არ არის განთავსებული, შეგიძლიათ გადავაღოთ ფოტოსურათი, რომელიც აიტვირთება ჩვენ სისტემაში და მიუთითოთ შესაბამისი დარღვევის ადგილმდებარეობის მიხედვით. ჩვენ შევისწავლით ამ საკითხს და ის კომპანია მერწმუნეთ დაუცილებლად გაატარებს კანონით გათვალისწინებულ ყველა ფონს. ეს ყველაფერი ბიზნესის კუთხით, თუმცა ერთი მომენტია, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პირადი ინფორმაცია გამოიყენება ეგრეთ წოდებული ბლეკმეილინგისთვის, შანტაჟისთვის და ხშირად პოლიტიკური ანგარიშწორებებისთვის და ხშირად მოწმეები ვართ, როგორ ხდება ხოლმე ამ კომპრომატებით ომი. თქვენს უწყებას აქვს თუ არა რაიმე ბერკეტი, რომ როცა ეს უკვე არა კომერციული ან ბიზნეს სფეროდან, არამედ საჯარო სახელმწიფო სფეროდან მოდის, რომ გამოძიება მოკლევა ჩაატაროს და თუ ასეა სიტუაცია, სახელმწიფოსაც მოსთხოვოს პასუხი. გეტყვით, ზოგადად აი თქვენაც ახსენეთ იგივე ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულება ძალიან პირობითად ორ ესე ვთქვათ სივრცეს შეიძლება დავყოთ. ეს არის ადმინისტრაციული პასუხისგებლობის სივრცე, სადაც დარღვევა არის, მაგრამ მისი ხასიათიდან გამომდინარე, ანუ ჯარიმით და სხვა სახის პასუხისგებლობით გაფრთხილებით და ასე შემდეგ შეიძლება შემოიფარგლოს და არის უფრო თუ როდესაც ხდება უკვე უფრო მაღალი დონით სხვა პირისუფლების აქ უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი დგება. ინსპექტორის აპარატი რეაგირებს ადმინისტრაციული სამართალდაღოების წერილში. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ამ ფარგლებში ჩვენ წავაწყდეთ კონკრეტულ რაღაც დანაშაულის შემადგენელ ნიშნებს. ამ შემთხვევაში ჩვენი ვალდებულება არის კანონის მიერ დაუყოვნებლივ ვაცნობოთ სამართალდამცავ ორგანოებს და გულწრფელად გეტყვით საბედნიეროდ განსაკუთრებით აი კერძო სექტორის წერილში შემიძლია თქვა, რომ ჩვენი აი 4 წლიანი საქმიანობის მაგალზე ამგვარი შემთხვევების რაღაც განსაკუთრებული სიხშირე და რაღაც სიმწავე საბედნიეროდ არ ყოფილა. მადლობა. მადლობა საიტის საუბრისათვის. პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორი სტუმრობდა საქმეთლაში. ჩვენ პრინციპში დავასრულეთ ამით ნიკოლოზ ბრეგვაძესთან საუბარი და უნდა დაგემშვიდობოთ კიდეც.